Մաք ես ամպիտ, մեր արդ նինի։ Պես մին դա շեմ ոգտավազոտ վիտեո, մուրդ երթոբեպս է, կալիստակած սուրդ երթոբարձ է, պիկրով դիրիխանի աղարքոնի է, ամ թեմազը սա ու բարի դա, ույն այդ են ես թեմա արիստալ Հոցա է չխուբեմիտ, դկեն սաղարել ադամիանց, ալ որձը գաղքութր այմ է սախիս կոնպլիկտի։ Այս խալապերի ձալիան միշնովանի անում ես աստարմի գարս ես ունգտեպի չամութրիլի, ռոմել չէիձլեպա, ան ռոմել չէիձլեպա, Հալապերս իսև կենտույս դա իսև չեմ չուստան դեպիս միերի ադամենստույս իկնեմա կարգի դա ումջոպեսի։ Համին տոմաց մոտի դավիցղոտ։ Մերու է, առաստրոս արջարիոտ տկենց կոմպլիկչի սխոյպի։ Արակուս միշնովոպա, իկնեմա ես դետա դա մեկո բարից մա թուվին, ու բրալոտ ար գամույիտ անոտ տկենի կոմպլիկտի տկեն որիս գարետ։ Անու ռոցա տկեն սխաս ու գոյբիտ, իմ ազը թու մանրաճայի դինա, դա գաք էթա ամպիրիքիտ սույս ու գոյբա, էս ատ կմանդը ձալիան ծուտիա, իմիտոմ ռոմ շխարաբուլ էբի որի ադամիանի ույսաց էրտմանդի ուղաց, ադվիլատա գարեպս, էրտմանեցի պրոբլեմաս, դա ադվիլատ հիգտեպա, մագրամ ռոցամաս խետավս մես ամե ադամիանի, գանցակուտրեմի թու մագալիատ ես շենի մխրիտան այդ դետա շենի, այլ միսի մխրիտան միսի դետան ասեշեմ դեկ մեկո բարի, անու ես է նիկովալություս շենի մխրիտան ու ուրեբ են թվլի անդրոյի սարիս հարասցորի անու շենց պոզիթիաս իջեր են, դա մեր է շենձը ձալիան մոգմետև սմատի ասրեպի, ռոմուսըց գիզիարեպ են, ձալիան ծուդի շետեգի շելեպա կամոյից ես ուրդ երտոբաշի աման, անու սխոյպիս չարեպամ, անու իմազեց ռոմ տքեն շեգեցուլեպա, դա ազ Իտև այս խովամ շեղը ձան ախլոպելի գոսմար այդ որի սուրդի էրտո բաշի նպիս միերի արիս ուկ է սխովա, դա իմ վիղեց սխվաստան գայիքսը դա մի իտանա ես խովապերի, ես ձալիան արմոստունդ, ես արձերսը դմիանս արմոստունդ, արձշեն մոգիցոն մա արձնեն մոմիցոն մա արավիս արմոստունս համիտոմ, այուցելբլատ վիտուալիս ինեմ թամասրոմ արգագուակս չվենի կոմպլիկտի, չվենի ուրդիրթոբիս գարետ, Մեր շույտե արիս թավի արիտ է ձալատոպաս, անու ես արիստալի եմ նիշնելովանի, ռոցա ադամիանի, ակար արիս ավար պատոլոգ ադամիանը բզև, ինձ ծեմս, ինձ խլստս, ինձ ասաշեմ դեկ, ակարի ավար ծա սիմց ռիսկան խտեպար աղացանու, ռոցա ամուսած վեր գամոտքվամ, ռոմերից վեր միգավ, շելիպա կատավիտ ես հայի մեսախիս ձալատոպաշի, ձալիան էրիտ է ձալատոպաս, իկիտ են գամոմ դինարը ռոմ ուրդի էրտոպաս այրդոտ կաս ուրդի էր պատիվիս ծեմազ է, դա ես ձալիամ նիշնոլան պակտորիա, այս տիրաղացեպի գադիս, դա ադամյուն ձալիան դիտխանց, ձալիան դիտխանց առավից գտեմա, խոլո դու շե են խար ուրդ երթոբաշի սատա չեն պարտնիորի գամուտ մեպիտ մի մարցավուս ձալադոպաս, շելի բայս իղոս մորավուրի, շելի բայս իղոս պիզիկուրի, անու ամազ է դղես արուսա ուբրով թմագրամ, ակ հերցադերտի գամուսավոլի արսավուստա ես արիս ու բրավուտը ծասուլա, ուրդ երտոպիտյան սատը չենց է ձալադում են, խոլորոցա ես արարիս, դա ռոցա ադգիլ եպս ու բրավուտը Հայի մես ախիսան մագալդետ, ոտը շեն շորդ գոպաս աղերեմ շեն սաղարել ադամիան սիմց ռիսկան, անորոց հատեմ են պրազոպս միսի խվելա սազիս գարի, թվիս է բաչվելա իմ աշին ամոտիվ տիվ տեպա զետապիրզետա ձալիան է ռիտե ամիս գատմոն� անուկ է միղվե պիտին է պասրամետ կաչեր դեպիտ է կացնոբ երեպ ամը մոմենց։
რაც ძალიან ბრაზობ, არ გააგრძელო. ანუ მე დავკვირვები ვარ ჩემ მაგალითზე პირადად, რომ ყოველთვის როცა ძალიან ბრაზობ, გაბრაზებული ვარ და ამ დროს ვაგრძელებ ჩხუბს, ურთიერთობის განკვევას, არასდროს, არც ერთხელ ამ დროს რაღაც კარგამდე არ მივსულოთ, კარგი გადაწყვეტილება არ მიგვირია, რაღაც კარგი არ მომხდარა ასეთ დროს. ანუ აზრი არ აქვს, უთო შენ ასეთ ემოციურ მდგომარეობაში ხარ, აუცილებელია დაწყნარდე, დამშვიდდე, ანუ აიღო ტაიმაუტი, ასე ვთქვათ, გავიდეს რაღაც დრო, რო გადის, ბრაზიც გადის, დარჩება სიყვარული. ხოლო როცა ადამიანი ბრაზობს, იმ მომენტში სიყვარულს ვერ გრძნობს. შესაბამისად, აუცილებელია გავიდეს რაღაც დრო, დაწნარდე, გაცივდე, ჩაიფერფლოს ეს ცეცხლი ბრაზის და მხოლოდ მერე მიუბრუნდეთ ისევ ამ საკითხს და გაარკვიოთ აი ეს ყველაფერი, რაც გასარკვევია. მეხუთე, არ გაუხსენონ ძველი წყენები. ეს არის, ეს განსაკუთრებით ქალებს გვახასიათებს, ანუ ეს მომენტი, როცა მაგალითად დღეს რაღაცა ისე არ მოხდა, როგორც შენ გინდოდა, დღეს გაქვთ კონფლიქტი და უხსენებ ორი წლის წინანდე რაღაცას, რომ აი შენ მაშინ ასე თქვი, შენ მაშინ ასე გააკეთე, ან შენ მაშინ ასე არ გააკეთე. ანუ ეს ძალიან ცუდია, ძალიან დაძაბულობას იწვევს, ადამიანი ბრაზობს, ანუ ეხლა ჩვენ ლაპარაკობთ ამაზე, რატომ იხსენებ იმას, და ანუ შენ ცდილობ უფრო თავი გაიმართლო და ის დაადანაშაულო უფრო მეტად, ანუ უფრო მეტად დაადანაშაულო, რადგან გაუხსენო ძველი წყენები, მაგრამ ასევე შეუძლია მასაც გაგიხსენო ძველი წყენები, რა თქმა უნდა, არსად არ მიგვიყვანს ეს ყველაფერი. შესაბამისად, თუ დღეს არის კონფლიქტი, ისაუბრე მხოლოდ იმაზე, რაც დღეს ხდება და იმის მოგვარებაზე, თუ არის მოსაგვარებელი მოაგვარე, თუ არ მოგვარდება უბრალოდ მიიღე, და თუ არც მოგვარება შეგიძლია და არც მიიღება, მერე უკვე შეგიძლია იფიქრო სხვა გამოსავალზე. თუმცა მე ვფიქრობ, რომ სადაც სიყვარულია, იქ ყველაფრის მოგვარებაა შესაძლებელი. მეოთხე, არ ილაპარაკო დაშორებაზე, ანუ გაყრაზე, დაშორებაზე, როცა 100%-ით არ ხარ დარწმუნებული, რომ აღარ გინდა ამ ადამიანთან. ძალიან ხშირად ჩვენ გვახასიათებს სამწუხაროდ, მეც მახასიათებს და აი ეს უნდა აბსოლუტურად მოიშალოთ, და თუ თქვენ გახასიათებს, თქვენ ჯობია რომ მოიშალოთ ეს, ანუ დავშორდეთ, რადგან ეს ასეა, დავშორდეთ. ანუ სინამდვილეში კი არ გინდა, რომ დავშორდეთ, უბრალოდ იმდენად ხარ გამწარებული და ნაწყენი, რომ ეუბნები ადამიანს, მოდი დავშორდეთ, რადგან გინდა, რომ მან გითხრას, არა, რას ამბობ, მე შენ ძალიან მიყვარხარ, მე არ მინდა შენთან დაშორება, და ასე შემდეგ, რომ ანუ შენ იმ მომენტში ის დანაკლისი, რასაც გულში გრძნობ, შეივსო და დათკბილო. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს იწვევს რას, როცა წარმოიდგინე, როცა შენ ამბობ ამას, ხო, არაფერი ვითომ, მაგრამ აბა წარმოიდგინე, როცა შენ გეუბნებიან ამას, მოდი დავშორდეთ. ანუ ეს აღიქმება როგორც აღარ სიყვარული, ანუ როცა ადამიანს შენთან აღარ უნდა, აი პირდაპირ ასე აღიქმება და ძალიან მტკივნეულია ამის მოსმენა ადამიანისთვის. და როცა შენ აუფასურებ ურთიერთობას ასე, ანუ შეიძლება ეს მოხდეს ერთხელ, 10 ჯერ, 20 ჯერ და 20 ჯერ ადამიანმა გითხრას, კარგი, მოდი დავშორდეთ. ანუ დაშორებაზე საუბარი არ ღირს ჩემი აზრით, თუ რაღაც კატასტროფული სიტუაცია არ მოხდა, ანუ ისეთი, რაც არის უპატიებელი შენთვის, რაც ხდება იშვიათად და რაც ჩვეულებრივ კონფლიქტებში არ შედის. ანუ შეიძლება ამ მომენტში მიგაჩნია, რომ ვაიმე, ძალიან დიდი რაღაც მოხდა, ძალიან დიდი კონფლიქტი იყო, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ჩვეულებრივი ურთიერთობის თანმდები კონფლიქტები. ანუ დედას მოხდის შვილთან, ცოლს მასთან, შეყვარებულს შეყვარებულთან, მეგობარს მეგობართან და ასე შემდეგ, და ეს არის ნორმალური. ამის მოგვარება შეიძლება უბრალოდ არასდროს ეცადე, როგორც კი აი აქ წამოვა ეს, რომ მოდი დავშვილე, თავი შეიკავე. თუ შენ არ გინდა ამ ადამიანს გარეშე ხვალ გაღვიძება, ცხოვრება, ცხოვრების გაგრძელება, ნუ ეტყვი ამას. ანუ თუ მართლა არ შორდები 100%-ით, ამაზე ლაპარაკს, ნუ დაიწყებ. მესამე, არ წახვიდე სახლიდან. ანუ ჩხუბის დროს, როცა გაბრაზებული ხარ და სახლიდან მიდიხარ, ეს აღიქმება ძალიან ცუდად. ანუ თითქოს ხელკრავ ადამიანს, თითქოს არ ცდილობ მოაგვარო პრობლემას, თითქოს ამ დროს გარბიხარ. ანუ გაქცევით, რომ რამის მოგვარება შეიძლებოდეს,
არ ვიცი. მაგრამ არ შეიძლება. რეალობა ასეთია და შესაბამისად ან ღირს ამ დროს სახლიდან წასვლა, ანუ ნუ შეიძლება, არ ვიცი, მოკლედ, ანუ როგორ მომენტია იცი, თუ კი სახლიდან იმიტომ გარბიხარ, რომ გამოგეკიდოს, ეს ალბათ არ არის სწორი. ერთხელ მე ეს გავაკეთე. სხვა დროსაც მქონდა გაკეთებული, მაგრამ ამ ადამიანთან გავაკეთე პირველად. წავედი, ანუ გაბრაზებული პროტესტის ნიშნიდან ეს რა არის? ეს იყო ჩემი მხრიდან პროტესტი და წავედი. და არ გამომყვა. ანუ ეს იყო ისეთი კიდევ უფრო გაბრაზება. და თან გაკვეთილი იმის რომ მე ამას აღარასდროს აღარ გავაკეთებ ამის. ჩობი ამისით არ გააკეთოთ და ასევე არ გააკეთო უბრალოდ გაცლის მიზნით, რომ აი შენი დანახვა არ მინდა, შენი ატანა არ მინდა და უნდა წავიდე ამისითაც არ გააკეთოთ. შეგიძლია გახვიე მეორე ოთახში, შენ სამყაროში შეხვიდე, ანუ კომპიუტერში, უყურო რამეს რაღაც, ანუ ცოტა დრო რო გავა, მე ისე მოხვიდე, ისე მოუკდომდე საქმეს. ანუ როცა არის კონფლიქტი, ეს უნდა მოგვარდეს. ამაზე საჭიროა საუბარი, მაგრამ ანუ შეიძლება იმ მომენტში უბრალოდ ეს შეუძლებელი იყოს, ხო? ანუ შენ ყვირი ხარ, ის ყვირის, შენ ბრაზობ, ის ბრაზობს და ეს საუტანელია. ადამიანს საკუთარი თავი დაინახოს სარკეში, როცა ბრაზობს, შეიძლება საკუთარი თავი ვერ აითანოს, ხო? და ამიტომ საჭიროა რომ კი არა გაიქცე სახლიდან, არამედ ვთქვათ, გახვიდე მეორე ოთახში, ანუ ჩართო კომპიუტერში რამე და უყურო, მანამ სანამ არ შეამჩნევ რომ გადაგიარა, მოგეშვა. ხო, მეორე პუნქტი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. არ დაწვეთ ცალ-ცალკე, როცა გაბრაზებულები ხართ. ანუ ეს ახება ცოლ-ქმარს, ან შეყვარებულებს, რომლებიც ერთად ცხოვრობენ. ანუ როცა გაბრაზებული ხართ და წვებით სხვა-სხვა ადგილას, ეს ბრაზი, ეს დაძაბულობა თითქოს უფრო იზრდება. ხოლო როცა წვებით ერთად, კიდაც ის ერთ კიდეზე იწვეს საწოლის და შენ მეორე, მერე ღამე, ხო აღარ გახსოვს რო გძინავს, რომ ნაჩხუბარი ხარ, როგორი ნაჩხუბარი ხარ. ნანელა ადამიანები ერთმანეთისკენ მიიწევენ და დილა შეიძლება უბრალოდ ჩახუტებულებმა გაიგვიძოთ და მხოლოდ ამან შეიძლება ყველაფერი გადაწონოს და ის ჩხუბი, ხო, ის თონიკ ესე მაჩვენს კაიო, ის ჩხუბი, ის კონფლიქტი შეიძლება უბრალოდ აი ამ ელემენტარული სითბოთი დამსრულდეს, ანუ როცა შენმა მთელმა არსება მითის, რომ ეს ადამიანი გიყვარს და ეს უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის ჩხუბი. და აქენ, ანუ რაღაცნაირად ინტუიციურად ხდება ეს ყველაფერი. ამიტომ არ ღირს, აუ მე სხვაგან დავიძინებ, შენ სხვაგან დაიძინე, ასეთი დასჯა არ ღირს. ნამდვილად ნუ გააკეთებ. ხო. და პირველი არის ჩუბოთ სახალხოდ. ანუ არ გაურჩიოთ საქმეები თქვენ საყვარელ ადამიანს სადმე, სადაც არიან სხვა ადამიანები, შეიძლება ესენი იყვნენ ახლობლები, ანუ საერთოდ უცნობები, ანუ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, სადაც ბევრი ხალხი, ან თუნდაც რამდენიმე ადამიანი არ დაიწყოთ ურთიერთობის გარჩევა იქ, რაც არ უნდა გამწადდე, რაც არ უნდა გაბრაზდე და თუ მაინდა მაინც ვერ ითმენ გვერდზე გაიყვანი და იკუთხარი. თუ არა და როგორმე მოითმინეს ახლამდე, სადაც შეძლებ, რომ დასვა ადამიანი და უთხრა, აი ეს მეთქინა, ეს მეწყინა და ყველაფერი აუხსნა. ეს ძალიან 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 მნიშვნელოვანია. ხო და კიდევ რა არის მნიშვნელოვანი? ანუ მე რასაც დავაკვირდი ურთიერთობაში, ძალიან ხშირად ჩვენ ერთმანეთს ვეჩხუბებით და ჩვენ ერთმანეთს ვადანაშაულებთ, მაგრამ იმას რომ მე მას ვადანაშაულებ აზრი არ აქვს. ანუ როცა ადამიანს ეჩხუბები, როცა ადამიანს საყვედურობ, ის ყოველთვის ცდილობს რომ თავი გაიმართლოს. ანუ ის არ ფიქრობს იმაზე, შენ რა გეტკინე, როგორ გეტკინე, ანუ ის ცდილობს თავი გაიმართლოს. ანუ ეს არის უბრალოდ შენ თავს ესხმი, ის თავს იცავს, ხო? ანუ რა უნდა მოხდეს ამ დროს? შენ თუ გეტკინა გული, შენ უნდა აუხსნა, უნდა უთხრა, უნდა განუმარტო. არა ის თუ გასაშლად მოიგებს როგორც უდი ხარ და ასე შემდეგ. არამედ ის რომ მე ეს აი ასე მტკენს და უთხრა შენი გრძნობები, როგორ მოქმედებს ეს ყველაფერი შენზე. ახლა აქ არის ორი მომენტი. ერთი, ადამიანი ეცდება რომ ეს გამოასწოროს და გამოასწორებს, მაგრამ მეორე მომენტია თუ ეს არის მისი ხასიათის თვისება. ანუ ადამიანი უბრალოდ ასეთია და ჩვენ გვჭირდება რაღაც დრო იმის, რომ ერთმანეთს შებეზარდოთ, ასე ვთქვათ, და ერთმანეთში ჩავჭდეთ, ხო? ანუ ამას ჭირდება აუცილებლად დრო, ამას ჭირდება მოთმინება და ამას ჭირდება მიღება.
ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ისე მოდის სიყვარულიდან. ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ, რომ ერთმანეთისთვის არ ვართ გაჩენილი ამ დროს, ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეხა როგორ მივიღო ეს მისი ცუდი თვისებები, მაგრამ ხო არის ისეთ რაღაცები, რომ საკუთარ თავში ვერ მიგიყი, ანუ გაიხსენე, შენ ხარ, შენი თავი, ამაზე ახლობელი ადამიანი, შენი თავი ვიდრე შენ ხარ, არავინ არ არის, მაგრამ შენშიც არის რაღაცები, რის მიღებაც არ შეგიძლია, ასევეა შენი საყვარელი ახლობელი ადამიანი. შესაბამისად, შეეცადე, რასაც ვერ შეცვლი, მიიღო სიყვარულით და რისი შეცვლა შეიძლება, მასზე ამაზე ისაუბრო მასთან ერთად და თუნდაც შენ, თუნდაც ის აუცილებლად ეცდებით, რომ ეს შეცვალოთ. ანუ მთავარია, სადაც არის სიყვარული, იქ ყველაფრის მოხერხება შეიძლება. ოღონდ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტორი, რომ ყველაფერს მიუდგეთ სიყვარულით და ანუ იმაზე კი არის ფიქრო, რომ ეხლა მე შენთან აღარ ვიქნები და სხვასთან ვიქნები, არამედ იმაზე იფიქრო, რომ რადგან მე შენთან ვარ, შენთან ვეცდები, რომ ეს ყველაფერი მოვაგვარო, მოახერხო, გავაკეთო და ვიყო ისე, რომ მეც კარგად ვიყო, შენც კარგად იყო და საერთოდ ეს ჩვენ არ დაიშალოს. აი, ასეთი იყო დღევანდელი ჩვენ ვიდეო სიყვარულზე, ურთიერთობაზე, ჩხუბზე, რაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. Და თუ მოგეწონა ეს ვიდეო, დალაიქე, გამიზიარე ქვემოთ კომენტარებში შენი აზრით, რა არის იგი, რაც არ უნდა გააკეთო ჩხუბის დროს და რაც ამ ვიდეოში არ მოგისმენია ჩემგან. Და მოკლედ მე ველოდები თქვენს კომენტარებს, შეგიძლიათ შემომთავაზოთ თემა, რომელზეც გინდა რომ ვისაუბროთ შემდეგ ვიდეოში. მე კითხვებით გემშვიდობები. Пока. Пока.